გამარჯობა, ამ ვიდეოში ნახავთ როგორ ვქმნით მე და ჩემი მოსწავლე მარტივ, მაგრამ ძალიან კრეატიულ აპლიკაციას ფერადი ქაღალდებისგან. ასეთი ხელნაკეთი საქმიანობა არა მხოლოდ სახალისოა, მას დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვის განვითარებისთვის. აპლიკაციის კეთების პროცესი ეხმარება ბავშვებს განივითარონ წვრილი მოტორიკა, ფერების აღქმა და კოორდინაცია. როცა ბავშვი თვითონ ჭრის, აკრავს და აწყობს კომპოზიციას, ის სწავლობს დამოუკიდებელ აზროვნებასა და გადაწყვეტილებების მიღებას. ერთად კეთება კი განსაკუთრებულია, ასეთ დროს ბავშვისთვის უსაფრთხო სივრცეს ვქმნით, სადაც მას მხარდაჭერა, ყურადღება და მოტივაცია აქვს. მასწავლებელი ან მშობელი ასწავლის, როგორ იპოვოს გამოსავალი, მაგრამ არ უკარნახებს ყველაფერს. ეს ის წონასწორობაა, სადაც ბავშვი ერთდროულად იღებს თავისუფლებასაც და დახმარებასაც. რაც უფრო მეტს ვაძლევთ ბავშვს საკუთარი შრომის შედეგის ხილვის შესაძლებლობას, მით უფრო იზრდება მისი თავდაჯერება. ამ მარტივი მასალებით ფერადი ქაღალდები, მაკრატელი, წებო და ცოტა კრეატივი ბავშვები ქმნიან დიდ ამბებს. გმადლობთ რომ უყურეთ. თუ ასეთი სახის აქტივობები გიყვართ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ერთად შევქმნათ კიდევ ბევრი ფერადი და სასარგებლო რესურსი ბავშვებისთვის.